წერეთლისა და ესენინის ქუჩებზე მყოფმა გარემოვაჭრეებმა და სავაჭრო ობიექტების მფლობელებმა დღეს გორგილაძის ქუჩა რამდენიმე წუთით გადაკეტეს. აქციის მონაწილეები აღნიშნულ ქუჩაზე გარევაჭრობის აკრძალვასთან დაკავშირებით უკმაყოფილებას გამოთქვამენ. მას შემდეგ, რაც ბათუმი პლაზას მიმდებარე ტერიტორიაზე მერიამ ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობა დაიწყო, სავაჭრო ობიექტების მფლობელებს გარევაჭრობა ეკრძალათ. საიმსლოდ კი მათ ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე ობიექტების შესთავაზეს, რასაც მოვაჭრეები არ თანხმდებიან. აქციის მონაწილეებს დღეს მერიის შესაბამისი სამსახურების წარმომადგენლებიც შეხვდნენ. მაღაზიაც გვაქვს, მაგრამ ვითხოვთ გარემოვაჭრეთ 2 მეტრზე მაინც დავალაგოთ. საერთოდ ჯარიმა იქნება 500 ლარიო და 500 ლარი სადა ახლა. არ შემოდიან, იმიტომ გარემოვაჭრეთთან დაჩვეულია ხალხი და გარეთ მუშაობს ყველა და შეჩვეულია მაღაზიაში 4-5 დღე ვინმე არ შემოდის საერთოდ. დაგვალაგებენ 80 სანტიმეტრი მაინც მოგვცე, რომ პატარა მაგიდები დავდოთ რეკლამის სახით გარეთ და საწყობებში არავინ არ ჩამოდის და რა ვქნათ. ნიშნული ტერიტორიის კეთილმოწყობა თითქმის დასრულებულია. ტროტუარი გზის ფეხით სასიარულო ნაწილიც ასევე დასრულებულია. შესაბამისად, აღნიშნულ ტერიტორიაზე იმ ტიპის გარევაჭრობა, როგორითაც არსებობდა, როგორცაც მოითხოვს დღეს გარემოვაჭრეები, რა თქმა უნდა, არ იქნება. ჩვენ შევთავაზეთ რამოდენიმე ალტერნატივა, ასევე გავვალთ ინდივიდუალურად შევისწავლით რა მდგომარეობა, თუ რა შეიძლება გაკეთდეს და შემდგომ უკვე ვიმჯერებთ საბოლოო გადაწყვეტილებას.